მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომცერებო. თქვენთვის გაიშლება ტარო რაიდერ ვეითი, კლასიკური ტარო ასეთ თემაზე. Რა შემოიჭრება, რა მოვლენა შემოიჭრება მოულოდნელად, რასაც თქვენ არ ელოდებით ამ გაზაფხულზე. Რითი იქნება ეს გაზაფხული? აღსანიშნავი თქვენს ცხოვრებაში, რითი იქნება აღსანიშნავი ეს გაზაფხული თქვენს ცხოვრებაში, რაც მოულოდნელად შემოიჭრება, ისე რომ თქვენ არც კი აი წარმოდგენაც რომ არ გექნებათ. აბა ვნახოთ. Modit ცალ-ცალკე განვიხილოთ პირადი საკითხები. Cum ar იქნება ეს რაღაცა მოულოდნელობა პირად საკითხებში? Cum ar იქნება შემთხვევით? Აბა ვნახოთ, შევიკითხოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ეს ადამიანი, ვისაც აი ახდება ეს ინფორმაცია, ვისაც მიესადაგება ეს ინფორმაცია. Გამოიწერეთ ტარო სარხი, ვისაც არ გამოგიწერეთ, რომ იყოთ სრულუფლებიანი გამომწერები. Ესე იგი, რით იქნება აღსანიშნავი ეს გაზაფხული თქვენთვის, თქვენს ცხოვრებაში, პირადი საკითხები? Რითი იქნება აღსანიშნავი, რაც აი მოულოდნელად შემოიჭრება თქვენს ცხოვრებაში? Მოულოდნელად შემოიჭრება თქვენს ცხოვრებაში. Კი ბატონო, მარტო ხელა ადამიანი, მარტო ხელა მამაკაცი, როგორც ეთქობა ეს გაშლა არის ქალბატონებისთვის. Ძალიან სწრაფად მოხდება ეს ყველაფერი მოულოდნელად. Მამაკაცი მარტო ხელა, რომელიც ისედაც ფიქრობდა, როგორ უნდა მოქცეულიყო, გზებს ეძებდა და გადაიკვეთება თქვენი გზები. Აი ამ გაზაფხულზე თქვენი გზები გადაიკვეთება და ვნახოთ აბა ეს ადამიანი როგორი ენერგეტიკით არის. წინასწარ გაითვალისწინეთ, რომ ამ ადამიანს აქვს სევდა, რომელიც მოყვება წარსულიდან, სავარაუდოდ პარტნიორთან დაშორებასთან დაკავშირებით. მისი გული არის დამძიმებული. ის სასწრაფოდ ეძებს ახალ პარტნიორულ ურთიერთობას, რომ რამენაირად ჩაახშოს აი ეს თავისი სევდა და რომ გადაერთოს სხვაზე. Modit vnakhot, khom ar iknebit tkvenis adamiani, vins daekhmareba am pironebas, ai am sedi sevdis gakarvebashi, ase vtkvat, gakarzqlebashi, aba vnakhot. Khom ar iknebit tkvenes adamiani. Ki batono. Ეს ადამიანი სავარაუდოდ თქვენ აღმოჩნდებით, იმიტომ რომ შვენივრად კარგად ახერხებს ეს ადამიანი თავის დაღწევას ამ თავისი სევდიდან, მაგრამ სამაგეროთ ნახეთ რა მოხდება. Გაცვლა გამოცვლა მოხდება ენერგეტიკული თვალსაზრისით. თქვენგან ეს ადამიანი წაიღებს დიდ ენერგიას, ის გაძლიერდება, ის დაძლევს ამ თავის პრობლემებს, მაგრამ ამ დროს ვნახოთ აბა თქვენ როგორ ხედავთ. თქვენ როგორ ხედავთ ტარო, აბა ვნახოთ ამ ურთიერთობაში თქვენი გრძნობები. Თქვენი გრძნობები ამ სიტუაციაში ვნახოთ. თქვენი გრძნობები ამ სიტუაციაში ვნახოთ, ესე იგი. Პიროვნება, რომელიც შემოდის თქვენს ცხოვრებაში, მიაქვს თქვენი ენერგიები, ესე იგი, როგორც უკვე ვთქვით, თქვენ წარმოადგენთ მისთვის ენერგოდონორს და აბა ვნახოთ თქვენი გრძნობები, ვნახოთ და ემოციები ამ პიროვნების მიმართ. Რა გრძნობები გიჩნდებათ? Რა გზნობები გიჩნდებათ? თქვენ წარმოიდგინეთ, აქ ჩანხართ თქვენ, რომელიც არის დაბნეული ცოტა არის ამ სიტუაციით და ფიქრობთ, რომ ეს არის გამოუვალი მდგომარეობა, ცოტა არის რაღაცა გზნობებიც გიჩნდებათ, მაგრამ თქვენ ხართ ჭკვიანი ქალბატონი, ჭკვიანი და საკუთარ თავს ეკითხება, რა მემართება, რა არის ეს? Ну ту эс испировнеба, винц чеми მეორე ნახევარი უნდა იყოს. Ну ту эс испировнеба, винц მეგზურობა უნდა გამიწიოს თელი ცხოვრების მანძილზე, ჩემი ოჯახის აი რო იყვიან თქვენი შვილების мама, თქვენი მეუღლე და ასე შემდეგ, თქვენ თავს ეკითხებით. Ну ту эс испировнеба უნდა იყოს. Аба ვნახოთ, რამდენად იქნება ეს პიროვნება თქვენი მეგზური ცხოვრების მეგზური, ხო? ვნახოთ. ეს პიროვნება უკვე თქვენთან კარგად გრძნობს თავს, ასე ვთქვათ. Კარგად გაძლიერებული თქვენი ენერგიებით და მშვენივრად გრძნობს თავს, უკვე გაწონასწორებულია, ის თავისი წარსული სიყვარული აღარც ახსოვს, რადგანაც
თქვენგან იმდენი ენერგია აქვს აღებული და ეხლა უკვე თქვენ ხართ ცევდაში. გესმით? თქვენ ხართ ცევდაში და ის არის გამოკვებული თქვენი ენერგიით. Სამაგერო თქვენ დასევდიანდით. Თქვენ შეგიყვარდათ ეს პიროვნება. Ამ ადამიანს ეს ადამიანი უფრო კმაყოფილი ჩანს ვიდრე შეყვარებული. Კმაყოფილი და ბედნიერი. Ნახოთ აბა, მაგრამ ნახეთ რა ხდება. Თქვენ მენტალურად ხართ უფრო ძლიერი, უფრო მაღალ დონეზე ვიდრე ეს პიროვნება. Აი თქვენ ამითი აჯობებთ ამ პიროვნებას. Მენტალურად ბევრად ძლიერი ვიდრე ეს. Ეს არის დაბლა. Დაბალ ენერგოინფორმაციულ ველზე იმყოფება სიხშირეებით. Ნახოთ აბა, თქვენი სურვილი იყოთ ამ პიროვნების გვერდით სულ. Კი ბატონო, აქ ამოვიდა სევდა. Თქვენ სევდაში ჩანხართ. Ნახეთ, თქვენი სევდა ჩანს ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. Ნუ შეგიყვარდათ. ბუნებრივია შეგიყვარდათ, ქალი სუსტია, მოეფერები და მორჩა, შებუმულია. Მით უმეტეს ქალი, რომელსაც აკლია სითბო და სიყვარული. Ამ ადამიანმა შეძლო თქვენი გულის დატყვევება. Მოდით ნახოთ, რამდენად ჩანს ეს პიროვნება თქვენს გვერდით. Თქვენს გვერდით. Ისეთ ამ ყველაფერზე, რასაც მე ახლა ვასახელებ, აი ამ შეკითხვებს. Თქვენ უკვე გაქვთ პასუხი. ხო, ხო ესია. Არის კითხვის ნიშნები, გაქვთ თქვენ უკვე კითხვის ნიშნები ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. Იქნება თუ არა თქვენს გვერდით. Თქვენ ის უკვე იცით წინასწარ, იქნება თუ არა ბოლომდე თქვენს გვერდით. Მოდით სალვადორ დალის ტაროს შევეკითხოთ, რამდენად ჩანხართ თქვენ ერთად მომავალში. ნახოთ. პიროვნება, რომელიც შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში გულის გასაქარებლად, ასე ვთქვა, დასამშვიდებლად და დასაწყნარებლად. Თქვენ ეს შეძელით, დააწყნარეთ მისი გული, ვინაიდან ის იყო შეყვარებული წარსულში და თქვენ მთლიანად წამოიყვანეთ ეს ადამიანი თქვენს მხარეს. Ის ბედნიერია, მან წაიღო დიდი ენერგია, ასე ვთქვათ, ვიმეორებ ახლა რაც იყო, რაც წავიკითხეთ, ვიმეორებ ამას, როგორც რეზიუმე. Მან წაიღო დიდი ენერგია, თქვენ აღმოჩნდით მისთვის დონორი, ენერგოდონორი. Ის არის მშვიდად, მაგრამ სამაგიეროდ თქვენ ხართ აფორიაქებული. Ნახოთ, შევეკითხოთ ახლა, როგორ ხედავს სამყარო ამ ურთიერთობას. Ამოვიდა ორი არკანი. Როგორ ხედავს სამყარო ამ ურთიერთობას? Გასერიოზულებასთან დაკავშირებით, ურთიერთობის გასერიოზულებასთან დაკავშირებით, როცა მიდგება საკითხი, ეს ადამიანი გაგვირდებათ თქვენ, არჩქარობს. არჩქარობს, თითქოს ცევდაშია, რაღაცა აბრკოლებს, რაღაცა აჩერებს. Აბა ვნახოთ, რა შეიძლება რომ აჩერებდეს ამ პიროვნებას. Რა შეიძლება რომ აჩერებდეს ამ პიროვნებას. Ვერ გადაუწყვეტია. Თითქოს იცით როგორი ადამიანია. Რაღაცა ცვლილებების ეშინია, კი არ ეშინია, უფრო ზუსტად არ უყვარს დიდი რადიკალური ცვლილებები. Აი მაგათთან დაოჯახებასთან დაკავშირებით. ეს ადამიანი თითქოს ერთხელ უკვე იყო დაოჯახებული. Მისი სევდა ჩანს, მისი ნოსტალგია ჩანს, მისი ბორკილები ჩანს წარსულიდან, რომელიც მოყვება მას წარსულიდან. Მოდით ნახოთ თქვენ მის გვერდით როგორ ხედავთ. თქვენ მის გვერდით. ეს არის კარმული ურთიერთობა. Რაღაცას გასწავლით თქვენ ეს ურთიერთობა. Რაღაცას გაიგებთ თქვენ ძალიან მნიშვნელოვანს თქვენ ამ ურთიერთობიდან. Რაღაც ადამიანურს, რაღაცა მენტალურად გაიზრდებით. Ну, რაღაცა ისეთი ის ჩამოყალიბდება ურთიერთობა, რომ აი ეტყვით თქვენს თავს, რომ ეტყვით თქვენს თავს, რომ აი რა არის ეს, რა სიტუაციაა. Ну то рамит არის ახსანიშნავი ეს ურთიერთობა ჩემთვის, საკუთარ თავს ეტყვით. Ვინ არის გარდაცვალებული თქვენკენ, რომელიც რაღაცნაირად აკვირდება ამ ყველაფერს, გიფრთხილდებათ, თქვენთვის ლოცულობს. თქვენ ჩანხართ აქ წარმატებული ადამიანი, რომელსაც აქვს შანსები, რომ იყოს წარმატებული კიდევ უფრო მეტად. Მაგრამ ამ ურთიერთობას, ეს ურთიერთობა რაღაცნაირად აბრკოლებს, იცით, თქვენს წარმატებას. Აი ეს ურთიერთობა, რომელშიც თქვენ იმყოფებით აი ამ მამაკაცთან.
ეს მამაკაცი თვითონ თავის მხრივ არ არის იღბლიანი და ეს აისახება თქვენს მომავალზედაც. Დაიმახსოვრეთ ეს, რომ უნდა გაითვალისწინოთ, ვისთან მეგობრობთ, ვისთან გაქვთ ურთიერთობა. აი ამ ადამიანებს შეუძლიათ დიდი ზეგავლენის მოხდენა თქვენს მომავალზე. Თქვენს კარმაზე, დიახ, თქვენს კარიერულ წარმატებაზე, თქვენს პირად ურთიერთობაზე. Ყველაფერზე აისახება ეს. Გააჩნია როგორ ადამიანთან ურთიერთობთ. Მეგობრებსაც კი აქვს დიდი მნიშვნელობა, მეგობრებს, ვისთან მეგობრობთ. ძველი გამოთქმაც არსებობს, ხარი ხართან რო დააბა, ამ ფერსი ცვლის ანზნესაო. Და ენერგეტიკული თვალსაზრისით ეზოთერიკა ასე განმარტავს ამას. Ორი ადამიანის ურთიერთობის დროს ხდება ენერგიების გაცვლა, გამოცვლა. Რომელიც არის დაზარალებული და უშვათ ნეგატიური ენერგიებით, მას მიაქვს თქვენგან დადებითი ენერგია, პოზიტიური ენერგიები. Ან პირიქით, თქვენ თუ არ ხართ დაცული, ხო, თუ არ ხართ მტკიცედ დაცული, თქვენი იმუნიტეტი, თქვენი აი ბიოველი თუ არ არის ჯანმრთელი, მაშინ მისი უარყოფითი ენერგია გადმოვა თქვენთან. Ასე რომ ეს უნდა გაითვალისწინოთ. Უნდა იცოდეთ, ვისთან გაქვთ ურთიერთობა, ვისთან გაქვთ კონტაქტი, ვისთან გაქვთ საუბრები, ვისთან გაქვთ პირადი ურთიერთობა. Ინტიმური ურთიერთობის დროს განსაკუთრებულად ხდება აი ეს ენერგიების გაცვლა, გამოცვლა. Ვნახოთ აბა სიტუაცია, რომელიც მოულოდნელად შემოდის თქვენ ცხოვრებაში გაზაფხულზე. Რას მოგიტანთ ეს? Თქვენი კმაყოფილება გაზაფხულის ბოლოს. Ვნახოთ სიტუაცია, რომელიც ჩქარობს გაზაფხულზე. Არის რაღაცა დიდი პერსპექტივა, დიდი სიკეთე. რვიანის კვერთხები ამოვიდა. რვიანის კვერთხები ამოვიდა, ეს არის პერსპექტივა, ეს არის შანსი, რომელიც არის თქვენი. აი იცით რა არის, აი თქვენზეა დამოკიდებული, რამდენად თქვენზეა დამოკიდებული, რამდენად გამოიყენებთ აი ამ შანსს, მთლიანად თქვენზე. Მიღება უნდა შეგეძლოთ ამ შანსის გესმით, მიღება, გაცნობიერება. Თქვენ შეგიძლიათ ვერც გაიგოთ ეს. Უნდა შეგეძლოთ ამისი ამოცნობა. Შეიძლება გვერდი ჩაგიაროთ, მაგრამ ეს არ უნდა დაუშვათ, იმიტომ რომ ასეთი შანსი ერთი ორჯერ თუ აქვს ადამიანს. Ამასთან ერთად ამოდის კიდევ ათიანის კვერთხებიც. შესანიშნავი შანსი. Ვნახოთ, რომელიც ჩქარობს გაზაფხულზე. გაზაფხულზე. აქ ჩანს ორი ადამიანის ურთიერთობა, რომლებთაც მოეწონებათ ერთმანეთი, აი ერთი ნახვით გაზაფხულზე. გაზაფხულზე ჩანს აი ეს ახალი ურთიერთობის დაწყება. Ორი ადამიანის, რომელთაც ძალიან მოეწონებათ ერთმანეთი, რაღაც გაცვლა, გამოცვლა ხდება, შეიძლება ინტიმური ურთიერთობაც არ არის გამორიცხული. ინტიმური პირადი ურთიერთობა არ არის გამორიცხული, მაგრამ აი რამდენად ხანგრძლივი იქნება ეს? ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული. ამაზე უკვე თქვენ უნდა იფიქროთ. სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ შესაბამისი მფარველი ანგელოზი, რომელიც მფარველობს აი ასეთ ურთიერთობას, შეყვარებულებს, ის არის მფარველობს ამ ურთიერთობას. აქ ხდება თითქოს დაცემა, იცით? Რაღაც მოულოდნელად მოხდება აი ეს სარეცელი, ასე ვთქვათ, გაუთვალისწინებელი. გაუთვალისწინებელი და შემდეგ არ ინანოთ. Მე არ ამგონია, რომ ინანოთ, მაგრამ იცით, თუ შეგნებულად მიუდგებით, არ ინანებთ, მაგრამ ზოგადად საერთოდ მაინც მეტი სიფრთხილეა საჭირო, რომ მე აგული არ გეტკინოთ. Მოკლედ, ნაცნობობა ჩანს გაზაფხულზე, ძალიან სპონტანური, ძალიან დიდი მოწონებით, ძალიან დიდი ასე ვთქვათ, შეიძლება თავიც კი დაკარგოთ, ისეთი გრძნობები წამოვიდეს. Მაინც გაზაფხულია, ხო, იცით, ბუნება იღვიძებს და ასევე ცოცხალ ორგანიზმში, მათ შორის ადამიანში იღვიძებს აი ჰორმონები რა, აი სიყვარულის. ხო, რაღაც აი ესეთი სიტუაცია. Მოდით ვნახოთ, რამდენად არის ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა.
Acțiunile adamiani romelis tkven și verdaina havs, ase tkvat adamian ganz, tkven mistuis hart ganzi. Verdaga pasetes adamiani satanatot, verdagina havtes adamiani satanatot. Tkven mistuis hart ai vela persuli da guli. Tkven ziah adamuk ide boli rom ai vela peridana hot em amadamians, ragat schwanerat armoacinot kesmit, mehla arvam oprom. Gadaqvet tanmetki. Imito ro chota dozirebulat miazodet es siqvarulis gorznobebi. Zalyan ar gadaegot. Ro mere uinteresu ar gaxdet mistvis. Mara qol shemtkhovashi mas gaagebinet, rats tsarmoadgent mistvis. Da manis unda dainakhos, rom tken mistvis khart ganzi. Mishnolovani, zalyan dzvirpasi adamiani. Da modit nakhot gazapkhulis bolos tkveni kmaqopileba. Pirat urtiertobasan dakavshirebit. Tkveni kmaqopileba pirat urtiertobasan dakavshirebit gazapkhulis bolos. Gazapkhulis bolos tkveni urtiertobis tkveni kmaqopileba upro surat am urtiertobit gazapkhulis bolos. Ძალიან საინტერესო. Ძალიან საინტერესო პერიოდს გაივლით თქვენ გაზაფხულზე. Აქ იქნება თქვენი დაფიქრება, როგორ მოიქცეთ, რანერად მოიქცეთ. Პიროვნება, რომელიც ჩანს თქვენთან შედარებით, აი როიტყვიან, თქვენ 10 ხართ და ის კიდე 0. Აი რაღაც ესეთი სიტუაცია. Თქვენ შეგიძლიათ ამ პიროვნებისგან დააყენოთ აი ესეთი კაცი. Შეგიძლიათ თქვენ გაქვთ ამისი უნარი, სიძლიერე. Amisi potențiali, gagaciini atrom, tkvens gverdit, svadașoris me maks chorobashi eseti shemtkhovebi da gamotsilebidan geubnebit rom zlier ჭკვიან kals sheuzlia mamakatsis gamozrda tavis ჭკუაზე. Diah, sheuzlia. Tkven shegizliat, tkven khart eseti kalbatoni. Rom shegizliat ai es katsi, romelis es mamakatsi, romelis gamochteba gazapkhulze tkven aktsiot ai eset katsat. Ეს არის ჩემი საყვარელი არგანი, მამაკაცი, რომელიც არის შესანიშნავი მეუღლე, შესანიშნავი мама თავისი შვილებისა და საერთოდ ოჯახის დიდი, აი ასე ვთქვათ, ბურჯი ოჯახის. Ყველაფერი, რასაც იშოვეს და უშოთ ფინანსურად, მატერიალურად, ყველაფერი ოჯახისთვის უნდა. Მისვის მეუღლე არის ერთადერთი და არასოდეს რომ არ დახარჯავს არც დროს, არც ფინანსებს სხვა ქალთან. Ramdenitats misvis tsoli aris esadeti kali. Kho ragats ai eseti informatsia amovida. Ase rom pirovneba romelis chemobis tken chkhovrebashi gezlivat shansi rom es pirovneba tken shkuaze tsamoiqvanot. Tken shegizliat es. Gamoiqenet es shansi. Samagiro tken geqolebat iseti kmari rogorits ai bevr kals rom moinatreba, ase vtkvat, da inatrebs. Kargit, eseti iqo chveni dghevandeli gashla, anu gazapkhulze ra shemodis usrapesat. Ra iqeba. Nu am gashlis mikhedvit, gazapkhulze iqeba saintereso urtiertoba, saintereso, magram ara msubuki. Es ar ari msubuki urtiertoba, es ikneba brzola. Partneri შენარჩუნებისთვის, მაგრამ სამაგეროდ გამარჯვებული გამოდიხართ თქვენ და ეს თქვენ შეგიძლიათ. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, დააწკაპეთ. Თითოეულ თქვენ ლაიქს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა პირველში თქვენთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. Vimeoreb 599577343. Damirege dami mesijets da vtkvat dro saati da tkventvis gavshalo taro tkvensave shekitkhvebze tkvenive chartulobit. Tkven dasvat shekitkhvas tarostan da tarosgan miigebt shekitkhvas pasukhebs uprosorat. Shekitkhvas dasvat da miigebt pasukhebs. Am pasukhebit am informatsii tkven iknebit gaqtkhilebuli anu sheiaragebuli. Როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ. Და ხშირ შემთხვევაში ტარო ჩვენ ასეთნაირად გვეხმარება. გამოვყავართ დაბნეულობიდან. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ.
მომავალ შეხვედრამდე.